აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებ საკუთარი ხელიდან, შეკერვითაც, მოქსოვითაც, ანუ თითო ვარდი, ან ფუდებზე რომელი ვარდებიც არის, რაღაც სხვა ვარდი. აი, ხაბადოკის ვარდები არის სათითაოდ ფურცელი, მოჭრილი, მომწვარი, მე სათითაოდ აწყობილი, ну, შესაბამისად დრო ძალიან ბევრი მეაქვს. მაგრამ ძალიან מחარებს შედეგი ყოველთვის და რომ იმდენად არ ვიღლები, როგორც ვთქვა ხალხს გონია, რომ წესთანა ვიღლებოდა. მაქს რაღაცა უმდრო, ნუ რაღაც რო გავაკეთებ, ისე მომწონს, ვიფიქრებ, რომ აი ესეც ჩემთვისაც გავიკეთებ, მაგრამ როცა წყობა იმდენს ვაკეთებ, რომ როგორ მე თვითონ რო თქვა, რომ მე თვითონ ხმარობ, თქო მოკლედ წყვილს ვეტყვი. რაღაც ალბათ მაინც იმდენს ვაკეთებ, რომ იმდენს უყურებ, რომ აღარ შემიძლია ალბათ. მიუხედავად იმისა, რომ მართლა ძალიან მომწონს, ნუ მაქს რამოდენიმე კოდი, რომელიც მაქს. ახო, არ მეთვალე არ ვიცი რამდენი წელია იმ ვერანაირ თანხად ვერ ვყიდი. მიუხედავად იმისა, რომ უცხოეთში საკმაოდ დიდ თანხას იყიდება ჩემი ნივთები. ვერ ნუ მაქვს რამოდენიმე რაღაც, რომელიც არ მეთვალე. მაგრამ იმასაც ვერ ხმარო ეს ვიდეოს სახში, სამუზეუმო ექსპონატი. შობიდან კერა ვქსოვ, კარგავ, მიყვარს ხელსაქმე და ისე სერიოზულად ამ საქმეს მივედი 2003 წლიდან პარიზში, სრულიად შემთხვევით თავიდან მომხადეს კოდი, ჩემი გაკეთებული ძალიან მოეწონათ და მივხვდი, რომ ამ საქმეს ასე ვთქვათ, ბიზნესად გადაქცევა შეიძლება და vous qui vendez les mots sans genre musique montrez-moi la photo d'un amour héroïque ჩამოსვლის ეს ამერიკის საელჩოში გავაკეთე გამოფენა გაყიდვა. Ну, იმდანაც აღფელი დავრჩიმით, რომ ახლა ცოტა უცხოელები უფრო აფასებენ ხალხაკეთ ნივთებს ვიდრე ქართველები, მაგრამ ну, მაინც და მისი ამბავი. ყველა მოდის კვირაულში ვიღებდი მონაწილეობას თბილისი ფეშენ ვიკში და მართლა მარტო Facebook-ის ამსახურება რა თქმა უნდა არ არის და ერთ-ერთი ის რო ესე სოფლიომ გაიცნო ძალიან ხმამაღალი ნათქვა მიამარა, ანუ რაც არ უნდა ვთქვა, ძალიან ბევრი ბაერი ჩამოყავდათ უცხოელები, რომლებსაც ჩემი ნივთები აქვთ პირად კოლექციაში. ესეც სერიოზული ტრამპლინი იყო ჩემთვის თბილისის მოდის კვირაული, ნამდვილად ვერ დაუკარგავ. De choisir sans détour passion. შეკვეთებით მუშაობდი. ნაცნობები მოდიოდნენ, მაგრამ Facebook-ი ძალიან მომეხმარა იმაში, რომ ანუ ამრავი უკვე ასე ვთქვათ, მეგობარი მიკვეთავს და Facebook-ის საშუალებით და უცხოელი ნაცნობების საშუალებით გავედი იმ დონეზე, რომ ხოჯი მილანში ორ შოურუმში იყიდება ჩემი ნივთები, მოსკოვში, მინსკში, ხაბაროვსკში, კიევში ორ შოურუმშია. და კიდე კარტო შეკვეთები, რა თქმა უნდა. ეს რაც არ უნდა ვთქვა, ეს ალბათ თოლსოფლეში ეგრეა, რომ ყველაზე დიდი რეკლამა არის, რომ რაღაცა ძალიან ისეთ ცნობილ ადამიანს ახურავს. მართლა ძალიან ბევრ რუს ცნობილ ადამიანს სახელებს და მომღერალს აქვს ჩემი ნივთები და ისე ალბათ ყველაზე ცნობილი შერონ სტოუნი არის, ისეც ჩემი კოდი აქვს და აი ყველაზე მეტად რომელი კოდიც მომწონდა, ის კოდი აქვს თან. თბილისში რა იყო ფილმის პრემიერაზე, მაშინ აჩუქეს ჩემი კოდი. ძალიან მეწონა ვიციდან. ძალიან ბევრი რაღაცა მოხდა, თქვა 2012-ში მილანში კარკოული მოდის კრიტიკოსების აზრით წლის აღმოჩენად დამასახელეს, რომელიც მე ძალიან არ მეყვარს, თუნდაც ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ ნუ ამანაც ძალიან იმოქმედა, თუნდაც იმაზე, რომ ორმა ძალიან სერიოზულმა შოურუმმა კოლექციაში ამიკვეთა და ეგრევე, აი ფაქტობრივად მეორე დღესვე, როგორც კი ეს მოხდა წინა ახალ წელს, ამასაც საერთოდ არ ველოდებოდი. საერთოდ სოფლიოში თავის აქსესუარები თავ სოფლიოში ჭირს.
როგორც მივხვდი. Და ჩემი ქუდები არის უფრო დეკორატიული, უფრო რომელსაც აი მოხდა არ უნდა. Вот аксессуария. Ну, როგორც ძივი ახ მძიმს ხარ, ახსნე კაბინან სადღაც რომ მიდიხარ ხო? ისე არ უნდა ჩემ ხოც მოხდა და ძალიან მყარს ჩემი საქმე, საშუალოდ დამღლელია სულითი და იგივე რაღაცის კეთება. ნამდვილად სიამოვნებს. ალბათ ქალისთვის იდეალური სამსახური მაქვს. საერთოდ სახლში მეყარს ყოფნა. სახლის ადამიანი ვარ ასე. ანუ ზივარ სახლში ვაკეთებ საყვარელ საქმეს. ისე რომ შულებსაც ყურადღებას არ ვაკლებ. მე და მივხვდათ იმისა რომ შეიძლება რამოდენიმე დღე და ღამე ვერ დავიძინო. Ну, რაღაცა სტიმულია ის, რომ ვიღაცას ძალიან გავახარებ, თუ ვინა ძალიან შორს. მოდის ჩემს საყვარელ სეზონი ახლა. ქუდების სეზონი. ზაფხულში ესე თუ ასე მაინც უფრო აბადოკების და სხვანაირი აქსესუარების კეთება მიწევს. Ну, ახლა ძალიან ბევრი იდეა მაქვს ახალი ქუდების, თუმცა 10 წელია ზუსტად ჩემი ვარდებიანი ქუდები, რომელიც ჩემი სავიზიტო ბარათია უკვე. არ მომეზრდა არავის და კიდე ყველაზე ბევრს მაგას მეკვეთავენ. უბრალოდ მომწონს რაღაცა უცნაური მასალების სინთეზი, აი ვთქვა ბეწვი შიფონით. როგორც ერთი შიფონი ზაფხულის თხელი ნაჭერი, როგორც უცხოთ ბეწვი. რაღაცნაირად ძალიან დღევანდელი დღით ვცხოვრობ, არასოდეს არ ვფიქრობ რა იქნება ხვალზე, ну რაც რაც იქნება, იქნება, რაღაცა ღმერთის ხალობით ყველაფერი კარგად იქნება. ანუ რაღაცნაირად გამოდის ისე, რომ ყოველი დღე უფრო ნაყოფიერია, უფრო უკეთესია. ჩემი დასახული გეგმების გარეშეც. ამ ყოველფრისგან თავისუფალ დროს, რომელიც ძალიან ცოტა მაქვს, ვუთმობ ჩემ ბენჟამენს.